რა მე მითხარი? სიანა ვინა ხარ? მორიგეები სხვები ზეთა ვარ. ვინ ხარ თქო, ვინ? მე ვარ მარი რა. ეს ღამე ხო არ მორიგეობენ. რა გვარი ხარ? ეგ მარტო ვიკენდებზე არიან, დღის. მარიამ რეჟავა. მარიამ რეჟავა. და ვინა ხარ? პრინცესა ხარ, დედოფალი ხარ მითხარ? part-time რო არის შეგულებ? არა. პრინცესა ვარ და დედოფალი. ორივე? ორივე არა, ერთი უნდა იყო. არა? არა, მე უნდა ვიყო დედოფალი და პრინცესა არა. დედოფალი ხარ ესე იგი მარტო. ხო. მერე შენი ის სად არის? რა ქვია? გვირგვინი. დოთ ჯი და დოთ მეტი არ მოგცემ გვირგვინი? ე, უთხარი მოგცემ. რაღაცა და დოთ ნუ მიხვდა რომ მე დავლიე? მეგონა სიტყვა და მერე გადავაკეთე რომ აწერილი. ხო დავსვი და ეხლა რა ჩვენ აქ ინტერვიუ გვაქვს დედოფალთან. ხო. შენ ახლა მითხარი როდის უნდა გათხოვდე? როდის უნდა გათხოვდე? შაბათს. შაბათს? მე მეჯვარედ წამიყვან? რა ვქნა ეხლა? რო წადიყვან ხეპაში ვეღარ ქორწინებაში. რატო არ უნდა წამიყვანო? ხელფასი არ მაქვს და ვერ წაგიყვან. ხელფასი არ მოგთხოვ კაცო, ისე წამიყვანე, მე მოგიტან საჩუქარს. მეჯვარედ. ქორწინებაში არ მივყევარ. მენატრება. მოდი რა. როდის უნდა გათხოვდე? აბა მითხარი როდის უნდა გათხოვდე?.